ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს ყველას გვინდა რომ რაღაც განსაკუთრებულად გამოვიყურებოდეთ და განსაკუთრებულ სურნელებას ვაფრქვევდეთ და ასე შემდეგ. ხოდა ამასთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან საყვარელი და კარგი სტუმრები გვყავს დღეს. ქალბატონი ნინო ნოდია, ვულევუს პიარ მენეჯერი. დიდი მადლობა ნინოს მობრძანებისთვის და ანა ბოიკო დიორის ვიზაჟისტი და სახისკანის მოვლის სპეციალისტი. და მე მგონი დღეს ანა ჩაგვიტარებს პატარა მასტერკლას. Ketize çatarız bu diye. Siz rogori rağata bir metro. Ay da uşat çöğüle brivi, oval dğiyuri makyajiden. Rogor şeydile baro gada ikçe ahalitliz gamez, cadosnur gamez, cadosnur periyat. Anu gansak utrebuli makyajci gau ketzebe, çöğün sketi samçeraz. İçe çöğün guindo dar upro ese xat ovnat, didist endit ama viret ziyoriz. Magra maim rağata drois. Gatulis mi uchedava, ta şemovita intragata siakhleebi, tsirat. Imitom rom upro parto spektri shegizlet mobzandet nebismier vulevushi da dziori stendi shemogegebebat qvelas shemosvlis tanave. Rat shexeba tendentsiebs amaze modit ana milaparakos, imitom chemze bevrat upro kargat erkveva, magram sanam anas gadatsemne sitqvebs miagitkhvet ro Voulez-Vous ესეთი საჩუქარი არასოდეს არ გაუკეთებია თავისი ლოიალური კლიენტებისთვის როგორც წელს. ძალიან უხვია. აჰა. ანუ და მოდი ყველა Voulez-Vous-ში ეს იქნება მარჯანიშვილის ქუჩაზე მდებარე რუსთაველზე პეკინზე ორივე ფილიალში ვაჟებშაველაზე ჭავჭავაძეზე ყველგან დაგხვდებათ რომ შეხვალთ ან ძიორის ან გერლენის ან კენზოს ან ჟივენშის სახისკანის მოვლის სპეციალისტი თუ ვიზაჟისტი და ძალიან მაღალ პროფესიონალურ რჩევებს მოგცემთ თუ დაუშვათ შეიძლება ერთ პროდუქტ სახის მოვლიდან მასაჟი გეკუთვნით საჩუქრად თუ ორ პროდუქტ შეიძლება დეკორატიული კოსმეტიკიდან მაკიაჟი უფასოდ, აი ესეთი მაღალი დონის სპეციალისტებისგან. რა მაგარია, მაგრამ ეს როდემდე გაგრძელდება საქმე? ეს 29 დეკემბრის ჩათვლით 29-ში უნდა მიხვიდეთ, იყიდოთ, გაიყიდოთ, ზიმერე 2 დღე ესე უნდა. ესე უნდა გეძინოთ, რომ ეს მაკიაჟი შეგრჩეთ 31-ში ღამემდე. ანა, вы можете нам порекомендовать какие-то советы давать? Как в новогоднюю ночь превратиться с ежедневного макияжа в волшебную фею по тенденциям Dior? Ну, прежде всего, это должен быть праздничный макияж, в котором мы подчеркнем триумфальную женственность каждой девушки. Должны быть яркие оттенки, прежде всего, что-то в золоте, розовое шампанское. Чтобы и... Да, чтобы быть яркой, вот не похожей на повседневный макияж, должен быть выразительный. Вот мы можем эту девочку превратить сейчас да. В принцессу? Конечно. Да. Тогда она пусть она перестанет. Вот и Итак, Ану Рогурц, она твам, албат гадав тарбниха, ро ауцилебели, радганат ахалиц лизгами майнц, джадос нургами титфлеба, რომ დავამატოთ ცოტა ბრწყვიალი, ბრდღვიალი და ნუ აი ძინვარება და აი ყოველდღიური ჩვეულებრივი მაკიაჟი ახლა ჩვენს თვალწინ გადაიქცევა დავშათ როგორ უნდა გახდეს სადღესასწაულო. სანამ ანა მაკიაჟს აკეთებს, არ შემიძლია რომ არ გითხრათ კიდევ ერთი სიახლის შესახებ, გარდა იმისა რომ ვულევუსში სპეციალური ფასები გვაქვს და შემოთავაზებები საახალწლოდ, აქცია 1+1, იქ იუნიკარდი, რომელიც უკვე ტვინი არის აღებული, ეს ლატარია და გარდა ამისა დავნერგეთ კიდევ ერთი სიახლე. ეს არის განვადების სისტემა. Ой, განვადებით შეგიძლია რომ შეიძლება ვულევუსში, ვაჟებშაველას 35-ზე და მელიქიშვილის 18 ნომერში მდებარე ვულევუებში უკვე დაინერგა ეს სისტემა. შემდეგ უკვე ახალი წლის მერე ალბათ ყველა ფილიალში გადავა ეს ტრადიცია, მაგრამ აი მომენტალურად მიბრძანდებით. Არანაირი მომზადება წინასწარი არ არის ამისთვის საჭირო, ნებისმიერი თანხის პროდუქციას, რაც იმ კონკრეტულ მომენტში აი ეს პროდუქტი ღირს. Ანუ ფასდაკლებული იქნება ეს თუ ჩვეულებრივი ფასი, ზუსტად იმ თანხას იხდით, არც ერთი თეთრი თმეც. მაგრამ ანუ რა თანხიდან კეთდება განვატევა? ნებისმიერ თანხიდან. აა. და ეს მე მგონი მართლა ესეთი, ხო, არაორდინალური შემთხვევაა, იმიტომ რომ შეერ შემთხვევაში, როდესაც არის ხოლმე განვადება, სულ მგონია რომ ეს რაღაცა ბლეფია, იმიტომ რომ მივიდა რიქ რაღაცა რაღაცის საკომისიონი რომ მაინც გამოდის აბოჟებში რომ წაგებული ხარ. მე ესე იგი მომჭერეთ დავით ერთი თეთრი მომიხდეთ გადახტა, იმიტომ რომ დანარჩენ ყველა ხარც ვულევუ ფარავს. ნინო, რაც მოგვიტანეთ იქ არის რამე სიახლე თქვა ახალი. ის არის ჯადოსნური ამბები.
Ვინც პარფიმერია შურამებზე თუ ჯერ აქ კიდევ დაგვჭა რაღაცები ვთქვა. რა ვიცი, იცით არის. ეს რაც შეეხება ძიორს ახლა ანა ყველაზე კარგად იტყვის, მაგრამ ზოგადად ტენდენცია ისე ძიორის გარდა ხო ვოლევოში არის კიდევ ძალიან ბევრი ბრენდი, ეს იქნება ლანკომი, ეს იქნება გერლენი, ჟივენში, კენზო თუ ასე შემდეგ. სუნამოებში ესეთი რაღაცა განსაკუთრებული საახალწლო შეფუთვები არის ხოლმე, რაღაცა ერთჯერადად გამოდის ესე. ეს არის ზამთრის კოლექცია, ესე ვეძახით ხოლმე და ის მარტო აი იმ სეზონზე გამოვა და მე აღარასოდეს აღარ განმეორდება. რაღაც სპეციალური ინგრედიენტია ზოგ სუნამოში დამატებული. რა ძირითადი განსხვავებებია თქვა ზამთრის კოლექციასა და ზაფხულის კოლექციას შორის? თუნდაც აი ქალისთან მამაკაცის სუნამოში. ანუ აი ძირითადი განსხვავებები ხო? კონსისტენციის სამბავია, იმიტომ რომ სიგრილეში უფრო სხვა სურნელი უნდა შეეფარდოს ამ ყველაფერს და სიცხეში დაუშვათ. თქვა ზამთარში უფრო მძაფრ სუნამოებს ვისხამ შეიძლება და ზაფხულში უფრო გრილი სუნამოები. იცით, თვითონ კონსისტენცია ხო აი სპირტის შემცველობა ზამთრის სუნამოებში უფრო მეტი. ან შეიძლება რაღაცა ისეთი ინგრედიენტი იყოს დამატებული, რაც აი ზამთრის აი ამ სუსხს და დაუშვათ აი ესეთ კლიმატურ პირობებს უფრო დაუშვათ მოერგება. ზაფხულში ესეთი მძიმე ყველაზე პოპულარული სუნამო ზამთარში აი საქართველოში რომელია? იცით როგორ რაღაცა იმ წუთას რაც არის სიახლე, ის არის ყველაზე პოპულარული ყოველთვის. ხო, მაგრამ მე მგონი შანელი მაინც არ კარგავს ხოლმე თავის აქტუალობას სეზონის ნებისმიერ. შანელი, ვიცით როგორი რაღაცა, შანელი, ძიორი, გერლენი, ეს ის ბრენდებია, რომელიც არასოდეს არ კარგავს აქტუალობას. ისინი ყოველთვის არის ნამდვილად, იმიტომ რომ წლები დგას მათ უკან ძალიან დიდი ტრადიციები, დიდი დაუშვათ უამრავი გამოცდილება ამ ყველაფრის უკან და მილიონობით ადამიანის დაუღალავი შრომა. მაგრამ რა შეიძლება იმას სულ მუშაობენ ხო, მაგრამ სულ გამუდმებით, მაგრამ არ არსებობს ლაბორატორიები, რომელიც 20 წლის მერე რა უნდა გამოვიდეს და უშოთ სუნამო იქნება ეს თუ სახის კანის მოვლის საშუალებები, აი 20 წლის მერე რა უნდა გამოვიდეს, დღეს უკვე ეს დამუშავებულია ლაბორატორიებში ისეთ დიდ ბრენდებთან, როგორც აი ხატა ჩამოსული. მე არ ვიცი, საქართველოში იქნება სუნამოები? დღეს ან მარც არ ამცდილობ. ადრე იყო, ნუ იმას არ გულისხმობ თქვა გაყალბებას. ძალიან დიდ მომზადებასთან არის ჯერ ეს ყველაფერი დამოკიდებული, იმიტომ რომ სუნამო რო შექმნა ელემენტარულად გჭირდება მისთვის ინგრედიენტები, რომელიც რაღაცა გარკვეულ პირობებში უნდა იყოს უკვე გამოზრდილი წლების მანძილზე რაღაც კონდიციამდე მიყვანილი, იმიტომ რომ ესე არ ხდება, რომ დღეს მე მოვინდომე და ანუ სერიოზული ლაბორატორია ჭირდება და მეცნიერულ დონეზე ხდება ამ სუნამოს. მე არ გამიგია საქართველოს შეოდეს მე სუნამოები გამოდიო და კი ნუ სადაც არდაფში აკეთებენ. ეს პრინც მაჩაბელი კი გამიგია, მაგრამ ის ამერიკაში მოღვაწეობდა და ეს ცნობილია ყველა. ხო, მაგრამ ეს აი საქართველოსში თვითონ ეხლა აი რაც მე თან მოვიტანე, ეს აბსოლუტურად სხვა კონცეფციის მატარებელი ბრენდია. ორ შაბათს ვულევუს თაროებზე დაიდება ორი ახალი ბრენდი. ამუაჟი უკვე დევს, ეტრო შეუერთდება ორ შაბათთან. ეს არის ამუაჟი და ეტრო. ეტრო უფრო ცნობილია ფართო მასებისთვის, იმიტომ რომ დაუშვათ მას აქვს ფეშენი, მას აქვს რაღაც სხვადასხვა აქსესუარები, რომელიც სხვათა შორის აქსესუარებთან დაკავშირებით მინდა აქვე დავაანონსო, რომ 2014 წლის გაზაფხულიდან უკვე ჩვენს მაღაზიებში შესაძლებელი იქნება შარფების, თმის აქსესუარების, აი ესეთი რაღაცა. რაც შეეხება თვითონ ჩანთებს და უფრო ტყავის პროდუქციას, რომელსაც ეტრო ძალიან ფართოდ აწარმოებს, ეს მარტო ბუტიკებში იყიდება და ამიტომ ეტრო ძალიან ცნობილია თავისი ტექსტილით, ხო? ამის მიმდევარია, ესე ვთქვათ, პარფიუმიც, რომელიც 24 ცალი პარფიუმი აქვს დღესდღეობით ეტროს. და ნინო, მანამდე ეტრო არ იყო შემოსული ქართულ ბაზარზე? ეტროც და ამუაჟიც ითვლება ნიშა ბრენდებად პარფიუმერიაში. ეხა რა არის? უკაცრავად ძველი ბრენდებია ეს თუ შედარებით ახალი? და მაინტერესებს რამდენად რთულია ვთქვათ აი ამ ბაზარზე ახალმა ბრენდმა რომ დაემკვიდროს თავი. იცით როგორი რაღაცა? აი მაგალითად ამუაჟი 1930 წლიდან მზადდება, მაგრამ 18 წლის მანძილზე ამუაჟს ჰქონდა მხოლოდ ორი სუნამო. 18 წლის მანძილზე ორი სუნამოთი დაიმკვიდრა თავისი ადგილი და ამით მოიპოვა ისეთი სახელი და პოპულარობა, რომელიც დღეს მას აძლევს იმის საშუალებას, რომ ამოირჩიოს, ძალიან სკულპტურულად შეარჩიოს ის ადგილი, სად შევა
რომელ ბაზარზე შევა, რომელ ქვეყანაში შევა, სად იდება, იგი კარნახობს უკვე დაუშვათ ამ თუ იმ კომპანიას, სად უნდა იყოს განთავსებული, როგორ უნდა იყოს მისი ადგილმდებარეობა შერჩეული, ეს იქნება კუთხე მაღაზიაში თუ ეს იქნება ცალკე ბუტიკი თუ სხვა. აი თქვათ შარშან შექმნილი ბრენდი შეიძლება, ანუ გახდეს უკვე ბრენდი ან ფირმა. ანუ ჭირდება მაინც ეს ტრადიცია და რაღაცა დრო ჭირდება რომ არსებობს რაღაც სურნელი რაღაც უბრალოდ როგორ ჭირდება რომ დაღვინდეს. თუმცა ღვინოსში უფრო მეტი შანსი გაქვს რომ კარგი ღვინო გააკეთო თქვათ 10 წელიწადში და იმკვიდრო თავი ბაზარზე, მაგრამ აი სუნამ შემთხვევაში როგორ ხდება? არის თქვათ რაღაც უკვე იმდენი ბრენდია რომ აბა ძალიან რთულია რომელსაც შეეჩვევი, უბრალოდ შეჩვეული ხარ. აი თქვათ რაღაც აი ახალი სურნელი რო იყოს, საერთოდ ახალი სურნელი განსხვავებული და უცხო იყოს ჩვენთვის, ანუ რამდენად არის ეს არის მე მგონი აი ის რასაც თქვენ ეძებთ. აი ნიშა ზუსტად მაგითი არის, ნიშა რომ ის არ არის ძალიან კომერციული სურნელი. მე შემიძლია ხა რო გაჩვენოთ. კი. ესე აქ წამოვიღე მხოლოდ ძალიან ცირედი ნაწილი იმისი, რაც თაროებს ზედებს ჩვენთან. ეს არის ამუაჟის ორი ხაზი. ეს არის ხაზი, რომელსაც ამუაჟი ძირითადად აწარმოებს. ეს არის ყველაფერი ხელით გაკეთებული, აბსოლუტურად. თავისი შეფუთვიდან დაწყებული აი ამ თავის ლითონის ნაკეთობების დამთავრებული ფლაკონები, ასე ვთქვათ, ხელით დაკეთებული. აი ნახეთ, აი ეს თვითონ აი ეს ემბლემები, რომელიც ზემოდან არის ქვები, რომელიც ნატურა. ოხო. ნელ-ნელა, понемножку она превращается, перевоплощается. ეს არის мамаკაცის სუნამო, ეს არის ქალის. რაც შეეხება ამუაჟის აი ამ ხას, ამას ვქვია library collection, სპეციალურად წამოვიღე, რომ რაღაცნაირად მაინც ჩემი კეთილგანწყობა. მე კეთილგანწყობილი ვარ. კეთილგანწყობა და ვიმსახურო თქვენ. მეც მიყვარს ციგნები. ოღონდ რაც შეეხება აი ამას, ახლოდან რომ შეხედავთ, ნახავთ, რომ სულ ხელით არის ეს ნაჭრის მუყაოს ხუთია, რომელიც ნაჭრით არის დამუშავებული, შიგნით დევს როგორც ნამდვილი ციგნი. პირველი, მეორე, მესამე ტომი და ასე მიდის და ბოლო. ხო, სუნამოვი ისედაც ძალიან საკმაოდ ძვირია ხოლმე და კიდევ ემატება ალბათ ამის გამო ხას. სუნამოვი ჭეშმარიტი ინტელექტუალი მამაკაცები. არა, მაგრამ მამაკაცები ინტელექტუალი უცხო. აი მე მინდა რომ გაჩვენოთ. არა, ჩემს არ ამბობ, იმას ამბობ სლოგანს, მე რომელი ინტელექტუალი. ხარ ალექს, არ ინერვიო. მე მინდა რომ გაჩვენოთ ერთ-ერთი მათგანი. ეს ალექსისთვის არის. ეს ალექსისთვის აბარა? მ. თავბრდამხვევი სურნელება აქვს ჭეშმარიტ ინტელექტუალს. მ. ესე იგი. რაღაც სელინის სურნელი დაკრავს. რა შეიძლება აი ამ აა ეს მართლა მომწონს, ძალიან კარგია. ხო, აი 7 ტომია გამოსული. მე 7 ტომზე ვარ, ეხა გაჩერებული. ეს რომელი ტომია? ეს მესამე ტომი. შეიძლება ეს რომ ანუ ტომებს შორის სიმძაფრის მიხედვით არის განსხვავება, თუ ერთი და იგივე? აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაცა, არანაირ სიმძაფრესთან არ აღვა გადგილი. უბრალოდ ეს არის მისი კონცეფცია. ოპუსი საერთოდ ნიშნავს საუპერო ხელოვნებაში აქტებს შორის პატარა ინტერვალს. მისი კრეატიული დირექტორი კრისტოფერ იანი არის ოპერის მომღერალი იყო თავის დროზე და ეს მთელი თითოეული პარფიუმის გაკეთება რაღაცასთან არის დაკავშირებული, აი რაღაცის ინსპირირებით ხდება. აქვს მაგალითად ამუაშს ქალისა და მამაკაცის ხაზიდან ესეთი მადად ბატერფლაისადმი მიძონილი სერია. სერია კი არა, სუნამო, ქალისა და მამაკაცებზე, რომელსაც ჰქვია ონერ. არის ეპიკი ესეთი სუნამო, ქალისა და მამაკაცებზე, რომელიც არის აბრეშუმის გზასთან დაკავშირებული და ერთადერთი სუნამო, რომლის შეფუთვაზეც აი ჩინური იეროგლიფები წერია, იმიტომ რომ ეს ჩინეთიდან დაწყებული მთელია ეს გზა არის დაუშვათ მასში ინსპირაციის. ო ისე ეგეც უნდა მეკითხა, ანუ არსებობს სუნამოები, რომელიც თქვათ ევროპაში შია პოპულარული და ასე ვთქვათ სხვა. აი მაგალითად ეს ამუაჟი დღემდე საქართველოში ამაზე ლაპარაკი ზედმეტი იყო, მაგრამ თვითონ უცხოეთშიც კი აი ძალიან კონკრეტულ და ძალიან განსაკუთრებულ ადგილებში არის ხელმისაწვდომი რომ ვიყიდოთ. და ფასით შესაბამისად ალბათ უფრო კი, იმიტომ რომ აი ჩეულებრივ დაუშვათ თუ აი როგორც გითხარით 18 წელი ქონდა ორი სუნამო, ხო? იმ ერთ-ერთ სუნამოში
120-ზე მეტი ინგრედიენტია შესული. აი, როდესაც ამას დაიტანთ სხეულზე, აი ეს რაღაცა თავისი ცოტა ზეთოვანი სტრუქტურაა, იმ წუთას ვერ მიხვდებით და აი შემდეგ უკვე ნელ-ნელა თანდათანობით აი ნაბიჯ-ნაბიჯ იხსნება აი ეს ინგრედიენტები და სულ სხვადასხვა ტალღები მოაქვს. მისი ამოაჯის ესე ვთქვათ სლოგანი არის ტალღების ემოცია. ზუსტად აი ესე ტალღებად იხსნება ის სურნელი, რაც ის ბუკეტი, რაც მათ დაგვიძდება. გავს ღვინს, გავს ნამდვილად რა. პარფიუმერია. King of the gift, gift of the king. ესე ქვია ამუაჟის მთავარი კონცეფცია ეს არის. და შესაბამისად მართლაც არ გაგი არ იქნება დაუშვათ შეურაცხყოფელი თუ ნებისმიერ ადამიანს ამას აჩუქებთ, იმიტომ რომ შეიძლება აი ის სამეფო ცხოვრება, რომელიც ნებისმიერ ჩვენთან გვინდა და წარმოგვიდგენია რომ ვიცხოვროთ, შეიძლება ამ ერთმა ფლაკონმა მოგვიტანოს აი ეს ბედნიერება ან განცდა. რაც შეეხება თვითონ აი ამ ფლაკონს, აი ტალღა ვახსენე და აი ფლაკონებიც იმეორებს ამ ტალღის დაუშვათ ინსპირირებას. რა გითხრათ, დანარჩენი შემიძლია რომ მოხვიდეთ და უფრო ახლოს გაეცნოთ ამ ყველაფერს, მართლა მგონია რომ ძალიან დიდ ბედნიერებას მოგიტანთ ეს ყველაფერი. მე მგონი მარკეტინგულადაც ძალიან კარგად არის გათვლილი ალექსისნაირ კლიენტებზე, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეგრევე გული. ეხლა ნახოთ, აბა რა უნდა. Аня, ты можешь нам рассказать, как ты превратила её в фею? Каким продуктом и как? Мы использовали пятицветные тени. Dior 844 номер, очень красивые, от самых светлых, они хорошо высветляют веко, делают более его ярким. И добавляли больше блеска, тени есть дизайнер, они очень красиво дают искрящийся, яркий, выразительный цвет. Хорошо очень вот, для праздничного, да, для праздничного макияжа очень актуальны. А на губах? Блеск Lip Polish, он идет глянцевый, как лак для губ. Угу. Очень хорошая это стойкость. Устойчивое да. Это все? Да. Что? Телеграмм. Телеграмм 31 из рамы. Тавари არის 31-ში, რა თქმა უნდა, რომ ეს ყველაფერი ძალიან მდგრადი იყოს. შევინარჩუნ ტელესაღამო. ტელესაღამო უბრალოდ. ტელეღამო. ტელეღამო. ეს საღამო ეს ხაში შესული ადამიანებისთვის. ანუ რეალურად ამ სუნამოების პრეზენტაცია მოეწყო ჩვენთან მიქსერში, ხომ? პირველად. უკვე არის გაყიდვაში ეს ვერ გავიგე. ეს უკვე დევს ორ მაღაზიაში, ეს არის პეკინზე, პეკინის 17 ნომერში მდებარე მაღაზიაში და ვაკეში, ვაკის ფილიალში დევს ამოაჟი. რაც შეეხება ეტროს, იგი დაიდება მარჯანიშვილის ფილიალში და ასევე პეკინის 17 ნომერში. ოღონდ ეს იქნება ორ შაბათ, აი დღეს ჩამოდის უკვე, მე მაგ მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთი საინფორმაციო სახის ბუკლეტები მაქვს. ეტრო სხვანაირი კონცეფცია აქვს. ეტრო აწყობს თავის ესე ვთქვათ კონცეფციას უფრო ფერების მიხედვით. აი არის წითელი, ყვითელი, თეთრი, მწვანე, ლურჯი, ინდიგო და ნარინჯისფერი ფერები და აი ზუსტად აი ამ თითოეულ წიგში არის შეტანილი, აი ესე არის ზუსტად ფერებად დაყოფილი, ანუ წითელი. სხვათა შორის ალექსი ისე იკითხება საინტერესო ეს კონცეფციები, რომ აი ვერ მაწყენი. ჩვენ გვინდა რომ რამენაირად შენი კესის განწყობა სკეპტიკურად განწყობილია. ჩვენ გვინდა გაგიგოთ ახლა ეს უნამოები ვულებ. ძალიან ცოტა დრო რჩება. რამდენად მალე ჩამოდის თქვათ, აი ახალი უნამო რაც გამოდის თუნდაც ფრანგეთში, რამდენად მალე ჩამოდის საქართველოში? ეს არის აბსოლუტურად ბრენდის გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ხანდახან არის რომ ბრენდს აქვს ესეთი კონცეფცია. დაუშვათ რომ აი ჯივენშის კონდა სულ რამოდენიმე წლის წინ აი ესეთი გამოუშვა ერთ დროულად მამაკაცის ფლეი და მამაკაცის სუნამო პი და აი ესეთი რაღაც მოიგონა რომ პი უნდა ჩამოსულიყო ჯერ ევროპის გარეთ ყველა ქვეყანაში ოღონდ ევროპაში არ უნდა შესულიყო და ფლეი პირიქით ანუ ფლეი უნდა შესულიყო ჯერ ევროპაში და არსაც სხვაგან და მერე უნდა ორი თვის მერე გაცვლილიყო ეს ყველაფერი პირიქით. მერე ფლეი შემოვიდო და უკვე ის და პიტ გადავიდო და ევროპაში. აი ამერიკული ბრენდი არსებობს. სამწუხაროდ ცოტა დრო დაგვრჩა. კი, როგორ არა, როგორ არსებობს უამრავი ამერიკული ბრენდია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმრები, ანა, ნინო,
მადლობა. ძალიან დიდი საინტერესო იყო და მაყურებელს მოუწოდოთ, რომ ესე იგი წინასაახალწლო პერიოდში აუცილებლად მიბზანდნენ ვულევუს მაღაზიათა ქსელში და ძალიან ბევრ სიახლეს ნახავენ. თუ საჩუქრად არა თავისთვის აუცილებლად ძალიან. Да, ასევე მაყურებელს მოუწოდოთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ გადართოთ ახლა რეკლამაზე, რადგან ასაც გპირდებოდით, სწორედ სპორტის სასახლიდან ეგვექნება ახლა ჩართვა და ნახავთ იმ ჯადოსნურ სპექტაკლს, რომელიც სწორედ 2 საათზე გამართება პრემიერა და მის შესახებ გვესაუბრებიან ჩვენი ჟურნალისტები.